ვითამაშებენ კანადელები საღიბათო შეტევა ვანდერ მერვე სრულმოძრაობები ჩიგნით შემოვიდა მაგრამ დაზღვევაზე კარგი იყო მირიან მოდებაძე ვეღი მივარტი და შეიძლება ახლა ამბურზე დაწევა სოსომათიაშვილი დაამიწა არ ვიცი ვიდეო რეფერი ეხა ვიდეო რეფერიზე უნდა დაირკვეს ეს ყველაფერი და არც კი ითხოვს მსაჯი ვიდეო რეფერის არც ერთი და არც გვერდით მსაჯი Arada sasurveli ki iknebodda. Rugby de ekhon gada emotsionebina. Ki rogorc ikne video referize da itankhmes. Saintereso ikneba tkuentan erta chvens ukelat. Imito Soso Matiashvilma gaaketa es qolaperi gamovartnili burti aigo fekhit gadaiki da tavad miqva da zalyan male gavigebt iqo tu ara es lelo. Zalyan aktivuria Soso Matiashvili mteli tamashis ganmolovas Tbilis akademiis agzdili da აიხლა გამართება ჰაერში. ხას არ უნდა შეეხოს შეგახსენებთ ბურთი. თუ ხას შეეხო. ლელოა! ბრავო. არ ვიცი, ჯერ ოფიციალური გადაწყვეტილება არ არის, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს და რთული მისაღები ახლა ვიდეო რეფერის. თითქოს ასწრებს სოსო მათიაშვილი დამიწებას იქამდე სანამ ბურთი შეეხება ხას. ასე შეკითხავს უსონ არის თუ არა ლელო და დაუდასტურა ვიდეო რეფერიმ რო ლელოა და სოსო მათიაშვილის მეორე ლელო ულამაზეს ნახტომში ბრავო სოსო მათიაშვილმა საერთაშორისო ძირითად შემოქმედებაში დღეს პირველად დაიწყო თამაში იგი აკადემიის აღზრდა და ორი ლელო ულამაზეს აბსოლუტურად გაამართლა შეიძლება თქვა აბსოლუტურად გაამართლა ყველა თავის ფუნქცია დარწმუნებული ვარ რომ ღირსეული შემსვლელი გამოუჩნდება მერაბ კვირიკაშვილს ნუ საოცრება გააკეთა მათიაშვილმა. აი ეს არის კარგი მაგალითი თუ როგორ დაგიფასდება გარჯა და შრომა და მონდომება თუ აი ესე გააკეთებს და ასე მოიქცევი როგორც სოსო მათიაშვილი მართლაც რომ ბოლომდე ყველანაირი შესაძლებლობა გამოიყენა და საბოლოოდ დაამიწა ეს ბურთი. ფაქტიურად მილიმეტრებში მოახერხა ყველა. ბრავო, ბრავო, ეს არის ძალიან ლამაზი ლელო. და რთული შესაძლებლობა. და ძალიან რთული. და ალღოცრობა ვარცხნილობით გამორჩეულმა ეს და პირველი ხაზელი რეი ბარქველი გავდან გვანან ერთმანეთს რეზი ჯინჭველაშვილი შემოვიდა ამასობაში სავარაუდოდ ლაშახმალაძე შეხვის კი ლაშახმალაძე სოსო მათიაშვილმა გაიტანა გაიტანა მათიაშვილმა ურთულეს ერთ-ერთი მთავარი პრეტენდენტი არის მაჩის